პენსიების ზრდა, ხელფასების დასაჯარო მოხელეთათვის, ასევე სხვა სახის სოციალური პროგრამების ინიციატივები, ვთქვათ, სტუდენტების გრანტების გაზრდა, ან ვთქვათ, ტრანსპორტის გაიაფება, ან უფასო ტრანსპორტი. აი ესეთი სახის ღონისძიებები, რომელიც წინასაარჩევნო პერიოდში ხორციელდება, არის ფინანსური რესურსების გამოყენება. ანუ არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საარჩევნო მიზნებისთვის ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებაზე 2010 წლის მონიტორინგის შედეგებს აქვეყნებს. დასკვნაში წერია, რომ მთავრობის მიერ განხორციელებული სოციალური ინიციატივები, პენსიების ათილარით გაზრდა, სატრანსპორტო შეღავათები და მედიკამენტების უფასო ვაუჩერის დარიგება მერობის სახელისუფლებო კანდიდატს პრივილეგირებულ მდგომარეობაში აყენებს. ვაუჩერებიდან დაწყებული და ხელფასის მხოლოდ თბილისის მოსახლეობისთვის მატებაც ერთხელ განხორციელდა 2006 წელს და ახლა 2010 წელს თვითმართველობის არჩევნების წელს. ინტენსიურად თქვათ, ასეთი პროექტების განხორციელება უკავშირდება არჩევნებს და არჩევნებისთვის პოლიტიკური, ასე ვთქვათ, დივიდენდების მიღებას. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მოხსენების თანახმად 2009 წლის დეკემბრიდან სამთვეში დედაქალაქის ბიუჯეტი 58 მილიონით გაიზარდა. მუნიციპალურ სამსახურში 2010 წლის პერიოდში დამატებით 410 ადამიანი აიყვანეს. რეგიონებში პრეზიდენტის რწმუნებულების ფინანსებს 118 მილიონი დაემატა. საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნას გიგი უგულავას პრესპიკერი პასუხობს. თბილისის მერიაში ადასტურებენ იმ ცვლილებებს, რომელიც ანგარიშია ასახული, თუმცა უარყოფენ, რომ პროექტები წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილია. მერიის პრესპიკერი განმარტავს, რომ ყველა სოციალური ინიციატივა საკრებულომ ჯერ კიდევ 2009 წელს დაამტკიცა. თბილისი დაიყო, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ მუნიციპალიტეტებად და ამას სჭირდებოდა დამატებითი რესურსები და მათ შორის ადამიანები და კიდევ ადამიანური რესურსი და მეორე ფაქტორი იყო ის, რომ თბილისში დღეს მართლაც ხორციელდება გაცილებით მეტი პროგრამა და პროექტი და ეს ასევე დამატებითი რესურსებს, მათ შორის ადამიანურსაც გულისხმობს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მოხსენებას ეთანხმებიან ოპოზიციაშიც. მერობის ოპოზიციური კანდიდატები მიიჩნევენ, რომ ადმინისტრაციულ რესურსს ხელისუფლება ყველა არჩევნებზე იყენებდა. თბილისის მერიაში ბრალდებაზე მარტივი პასუხი აქვთ. ის, რასაც ოპონენტები წინასაარჩევნო კამპანიას მიაწერენ, თბილისის მერისთვის უბრალოდ სამუშაო რეჟიმია. მოხსენების ავტორებს კი ის აინტერესებთ, რატომ ემთხვევა ხელისუფლების აქტიური სამუშაო გრაფიკი მაინც და მაინც საარჩევნო პერიოდს.